ვიღებთ მესამე ნაწილს ჩიკენ განს. ოღონდ ეხა სკოლაში ვართ და სკოლაში ვსწავლობთ. ეს არის ჩემი მერხი, მარკერებით, პასტებით, წიგნებით და ყველაფრით. აგე მასწავლებელი, აგე ჩემი მეგობარი ნიკოლოზი. მე კიდე აქ მე ვარ სანდრო მასწავლებელი და დროზე დაჯექი. მე კიდე არ უნდა დაჯექ. აქ უზი ვარ. შენ ხო უნდა დაჯდე აი აქ ანუ. არა. არა, უნდა იქ დაჯდე, ეს ნორმალ. იეი, გარეთ მივდივარ. ავირჩიოთ მანქანა? მას ერთი დაგვავადეთ, ჩვენ ტუალეტში გვინდა. ხო. ალექსანდრე წამოყვალეთ დრო. გაჩერდი რა. რატო? აი ბიჭო, მასწავლებელი ხარ და გაჩერდი. ბიჭო, ეს მაქვს. და ხოლმე ეს ავიღოთ და რაღაცეები ვქნათ ამითი. Let's go. Let's go. ერთი წუთი. ერთი წუთი. გავპატარავდები. მორჩი? კი. აი ახლა წავედით. მანქანა აირჩიეთ. აირჩიეთ მანქანა. შენ ისე სანდრო, ეგ ჩემ მანქანაა. ეგ ჩემ მანქანაა. კაი, ორ წამი, ბოლა, 3 2 1. თქვენ მიწები გაქვთ, მე არა. ოპა, სადაც ხარ? ძმა, მე ნიტროები არა მაქვს, დრიფტ მივდივარ. დრიფტაობთ. მე ვდრიფტაობ. კაი მე. კაი, ადიოს. ადიოს, ჩაუები. ძმა, მე მეორე ვიქნები, ძმა. მე მერი კაცი ვარ და მე გასწრებთ მასწავლებელი. აუ, ხალხო მე მოგიგეთ. ჩემი მანქანა ვაფშე გადავარდი. ოე, მე ვდრიფტაობდი. მე სულ ვყირავდები და ჩემი მანქანა გადავარდა, მაგრამ ახალი გავაკეთე. უას! ჩემი მანქანა ყირავდება, ხან კეთდება, ყირავდება. მე წავედი პირველ ადგილას, ტოპ ჯიგარი მეორეზე და ალექსანდრე მესამეზე, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი, წავედით იქეთ. წავედით იქეთ, სამი, ორი, ერთი. აი, ორ წამ, ორ წამ, ბიჭო, ორ წამ, ორ წამ. მოდი. გაჩი, მოდი, უკან მოდი, უკან მოდი. უკან წამო, ნიკო. თორე ორიანს დაგიძერ. და ალექსანდრეს ასიავს. კაი, ორ წამ ბიჭო, გაჩი ეხლა. მესროლეის მისაწებებელი. რა მისაწებებელი? ანუ ეს იარაღი მესროლე. რა იარაღი? აი ეს. რა ეს? ესა ეს იარაღი მესროლე მისაწებებელი. რა გინდა დებილი ხარ? ბიჭო, მივაწებები ამას. და ერთად ვივლით. მა და ვერ ეხები. ტყვიანი. შო წავედით. მიდი დაჯე. ტყვიანი ვერ გესური. დამიქეცი პროსტა. შო მიდი. მე დამიჯექი. მაშა როგორ? მე ავირჩევ სხვა მანქანას. მიდი, მიდი, მერე მერე. აუ მოდით იმის გარეშე რა გონკების. ჩვენთვის ვიყოთ მანქანები. წავედი. გადაშლეთ ეხა. აი გონკებზე ახარ. მე გასწრებ ნიკოლოზ. სკოლასთან პირველი მე მივალ. ე, ვდრიფტაობდი. მე არ მაინტერესებს. არ იცვლება რეკლამა მაქვს. რეკლამა ალექსანდრე რა მასწრებს? არ ითვლება რეკლამა მაქვს. გადამხილავდი ჩემი კაი. ხო, აქაც მე მოვიგე. მივედი ჯერ კიდევ. პირველი ადგილი გო გო გო. აუ, რა მეტი რა. ბიჭო, პირველ ადგილზე ვარ რა. აი, არ იცვლებოდეს. ყირავდები სულ? კიდე შემთხვევით დრიფტ აო. მა სად ისვრის? ნახე სად ისვრის? ხო, გამიგე? კაი. მეორე ადგილზე გავიდა ალექსანდრე. ნიკოლოზსაც უწერ. ორივეს უწერ ათიანს. ორივეს ათიანს უწერ. არ მინდა. მე სულ ყირავდებოდი ასე ტუ და ტუ და ტუ და ტუ და ტუ და ტუ და. ადიოს. მანქანაო. მე ნიტროს რეკლამა მქონდა მეთქი. რეკლამა მქონდა მეთქი გითხარით. აღარ მინდა ეგ ათიანი. Let's go back home. კაი რა. დრიფტს ეს მაინც ის. არა, საქმეები გვაქვს. მე გრუზავიკზე ვითომ ვარ. მე გრუზავიკზე მუშაობ. მა რა შეიძლება? დამელოდე. მე მუშაობ ჯერ ესე იგი. უნდა მივიდე თურქეთში. სანდრო. მოდი შეხედე ეს გაკეთებული მაქვს. ოღონდ არ დაანგრიო. რა? მოდი აქ. მოვდივარ. მეც რაღაცა მეც მოვალ, მეც მანახე. როგორ უნდა დავანგრიო ეს ვაფშე არც ვიცი. ბიჭო, შემოდი. What the fuck is this? როგორ? ჩვეულებრივად პროსტა ავაშენე. მას ეხლა რო დავკრიალდები თურქეთიდან და მოვალ. აი YouTube-ი გადაიღე, მოდი. დაბადების დღე თუ გაქვს მაგისთვის ავაშენე. მერჯობა. უყურეთ. მე ხომ გადავკრიალდი. ყველაფერი უნდა წაშალო? ხო. იმიტომ გადავკრიალდი, მაგრამ ცოცხალი ვარ. სულ დანარჩენი ჯერ და ჩეკილია. ო ო. და ეხლა მეც მოვდივარ. უნდა აი მე ვიცი როგორ დავანგრიო. დამულეო. დავანგრიო. ალექსანდრე 2 საათია დადის და გავასწარი. ისა მე წავედი, უნდა წავიდე ბაკურიანი. მე კიდეც მეც ბაკურიან, მე იქ თურქეთია სადაც მიდიხ. თურქეთია. იქ არის ბაკურიანი. არა, თუ ბაკურიანი იქით არის, სადაც მე მივდივარ. აქეთ არის, შენზე კარგად ვიცი გზა. გზა შენზე კარგად ვიცი, აქეთ არის. ხალხო. შეიძლება საღამოს შემოვიდე გრუპაში. რატო? უნდა ვჭამო. აი ხალხო, მე უნდა გავიდე და შეიძლება შემოვიდე. ნახვამდის. ბიჭო, არა სანდრო, სანდრო, არ გახვიდე. ერთ წუთ რაღაც გეტყვი. მე ვიცი რატო მოხვალ საღამოს. რატო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხანი ჭამ. არა. აბა. შეიძლება ამდენი ხანი რატო გიჭირავსო და მაგიტომ. აი პაკა ხალხო და შეიძლება მოვიდე. აი. და ხალხო თქვენ გაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი თორემ მეწყინება. ხო. მეც მეწყინება, რადგან მე ვსუალობ და თქვენ პროსტა უყურებთ. უსამართლობაა თქვენ არაფერს კარგავთ, ჩვენ მოტივაციას გვაძლევთ და ჩვენ ვიქნებით სუბსქრაიბერებით გატანილი და თქვენც ბედნიერები იქნებით, იმიტომ რომ არ გამოტოვებთ უმაგრეს ახალ ვიდეოებს. თუ ვერ გამოგვიწერთ ახალ ვიდეოებს ვერ ნახავთ. ახლა კი ნახვამდის. ნახვამდის. ის გავა. და მერე ალექსანდრე რაღაც უნდა უთხრა სუბსქრაიბერებს. მეგობრებო, თქვენ მართლა, თქვენ რამდენს წვალობთ, თქვენ არ იცით რამდენს წვალობთ აქ და თქვენ ციხად და უყურებთ. ასე არ შეგაწუხებთ, რომ უბრალოდ პატარა წითელ კნოპას დააჭიროთ და ვიდეოს არ გამოტოვებთ. თქვენ ძალიან მაგარ თქვენ მოგცემთ მაგარ მოტივაციას, როგორც სანდრო ამბობდა და უფრო მეტ ვიდეოებს გადავიღებთ და ძალიან მოგეწონება. ხო. მე მეწყინება რომ ხუთი სუბსქრაიბერი მაქვს. მიდი ცოტა წადის, მაგრამ 100-მდე მივიდეთ მარტო. ხო და რამოდენიმე დღის წინ მე მქონდა დაბადების დღე, რადგან მეწყინება თუ არ გამოიწერთ. ხო, თამაშ მე ვარ თრი მე ვიქნები მერე. მე მომეწონა ორი ვარ თრი და მეც ვიქნები ორი ვარ თრი. მერე. მე მინდა მივიდეთ ჩვენ მილიონამდე. სანამ გახდება 2027. აი, შენ დავაპეტრე ბაკუნი, მივედი, მივედი. ყველაფერი გავაკეთე რაც მინდოდა. ახლა ადიო. ჩემი სამსახური დამთავრდა. ალექსანდრე. რა? ეხლა წამოდი რაღაცეები მაგრები ვქნათ. ეხლა გიჟობები გავაკეთოთ. იგი რაღაცეები. აუ წამოდი, ჩვენი რაღაც გაკეთებული რაღაცები ვართულებთ ჩვენ სუბსქრაიბერებს. მე წართმეულები მაქვს რომ მომცეს და ამიტომ ბოდიშით თუ რაღაცეებს ჩემი არ იქნება, აი ძალიან ბევრი რამე ჩემი არ არის. ძალიან ბევრი არა მაქვს ჩემი. აი პერეხვატების რაღაცეები ტივტორი და ასე შემდეგ წართმეულები მაქვს. იმიტომ რომ აა პერეხვატი რა სიტყვა არის? ანუ რაღაც რო ის ტოლად რომ დაიჭირო. და მე წართმეულები მაქვს. ანუ ვთხოვე და მომცეს. მომცე. მე არ მათ არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ არ მოგეწონებათ ეს. მართლა აფკ ვიქნები. ცოტა ხანი აფკ. რატო? დავბრუნდი და ეხლა 20 წუთიანი იქნება ვიდეო. ბოდიშით, მაგრამ გრძელი არ იქნება დიდი, ისეთი. და შემიძლია მერე გადავიღოთ ფეხბურთი. ანუ რობლოქსში. რა? მერე შეგვიძლია ფეხბურთი გადავიღოთ ვიდეო. მარტო ჩვენ. იმიტომ რომ მეც კარგად ეხლა ვთამაშობ. იმიტომ არ ვიღებდი, იმიტომ რომ კარგად არ ვთამაშობდი. და დრო, моя поддержка и всё сможешь. И сам тоже всё сможешь. Бро, бро. მადლობა. ეხლა რობლოქსში. განსუფთავებელ სუბსქრაიბერობ ბოდიშით, მაგრამ მეგობარმა მოთხოვნა რობლოქსი და ეხა გადავუშვებ. ბაი! და დამისუბსქრაიბეთ და დამილაიქეთ გეუბნებით. და ბოლოს აი ბოლო ამ წამს ამის ამ ასე მანქანას თან დავფიქრდე. ნიკა, ნიკა,.